სალომე სამადაშვილი, ლელოს საქართველოსთვის წევრი, პარლამენტის დეპუტატი, იქნება ჩემი შემდეგი სტუმარი. მოგესალმებით სალომე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოდით ჯერ საქართველოზე კითხავთ. საქართველოსთვის პრინციპში არაფერი შეცვლილა, სტატუს კვო დაფიქსირდა და გაგრძელდა ისევ, ხო? Ну, ისე გვითხრეს, რომ უნდა გაატაროთ რეფორმები და ბუქარესტის სამიტის გაწყვეტილება არის ძალაში, ეს ვიცით. შეიძლებოდა საქართველოს რაიმე უფრო მეტის მოლოდინი იქონოდა ამ სამიტიდან, ну, პრინციპში უკრაინა იყო ამ სამიტის, ასე ვთქვათ, რა ვიცი, თავარი თემა, ლიდერი და ასე შემდეგ. Რა შეიძლებოდა საქართველოს გაეკეთებინა მეტი ამ სამიტისთვის და ну, სამიტამდე მაგალითად? მადლობთ ინო მოწვევისთვის. პირველ რიგში მე არ მგონია, რომ სტატუს კვო შეინარჩუნა საქართველო. მე მგონია, რომ საქართველომ უკან გადადგა ნაბიჯი რეალურად ამ სამიტზე, იმიტომ რომ ნახეთ რა მოხდა. არა თუ ესე ვთქვათ, ამ სამიტზე მოდი ესე შევთანხმდეთ, შეიძლება ვიღაცას მეტის მოლოდინი ქონდა ან მეტი უნდოდა, მაგრამ უკრაინის გზა ნატოსკენ შემოკლდა საგრძნობლად, ხო? უკრაინას უთხრეს, რომ ამოვარდა გაწევრიანების სამოქმედო გეგმა, როგორც აუცილებელი ეტაპი და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ უკრაინა უკვე რაღაცნაირად არაფორმალურად, ხო, ან არამედ შინაარსობრივად უკვე არის თითქმის წევრი და ფორმალობა ეს გაფორმდება, როდესაც ომი დასრულდება. ფაქტიურად ეს უთხრეს უკრაინას. ამის პარალელურად, იმის ნაცვლად, რომ საქართველო უკრაინასთან ერთად ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ამ შემოკლებული გზის გზა ჩვენთვისაც შემოეთავაზებინათ. ჩვენ პირიქით გვითხრეს, ნინო, ჩვენ გვითხრეს, რომ თქვენ აუცილებლად, საქართველო აუცილებლად უნდა შეესრულოს სამოქმედო გეგმა, სამოქმედო გეგმის მიცემის და შესრულების გარეშე საქართველოს გაწევრიანებაზე ნატო არ იმსჯელებს. ანუ ნახეთ რა მოხდა, ჩვენ გაგვიგრძელეს, შეიძლება ითქვას გზა, იმიტომ რომ ყოველთვის იყო საუბარი, რა თქმა უნდა, ამ membership action plan-ზე, MEP-ზე, მაგრამ ჩაიწერა ეხლა, რომ ამის გარეშე ჩვენ კანდიდატის, ჩვენ გაწევრიანების შანსი არ გვაქვს. უკრაინის გზა შემოკლდა და საქართველოს გზა, ისე ვთქვა, თუმცა ოცნება იყოდა და შეგეკამათებოდათ, რომ ნუ უკრაინა ომშია, იქ სხვა სიტუაციაა და ჩვენ მშვიდობა გვაქვს, საბედნიეროდ ეს იქნებოდა ოცნების წევრის პასუხი. ეს არგუმენტი პირიქით არის, ნახეთ, იმიტომ რომ ომის მდგომარეობა ართულებს უკრაინის მიღების გადაწყვეტილებას. ომი რო არის ომში მყოფ ქვეყანას ნატო ფიზიკურად ვერ, ასე ვთქვათ, შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად ომში შედის უკვე ფორმალურად ნატო და ფაქტიურად ეს გადაწყვეტილება პირიქით. ომში რო არის უკრაინა, ამიტომ იყო სწორედ რთული გადაწყვეტილების მიღება. უკრაინამ იმიტომ მიიღო სამოქმედო გეგმის გარეშე შემოკლებული გზა ნატოსკენ, რომ მას არ ყავს რუსული ხელისუფლება, განსხვავებით ქართული ჩვენი ქვეყნისგან, სადაც ხელისუფლება ხელში აქვს აღებული ძალას, რომელსაც ქვია ქართული ოცნება, მაგრამ რეალურად ეს არის რუსეთის დავალების შემსრულებელი ძალა. იმიტომ რომ რატო არისო ღარიბაშვილი იქ მიწვეული, ხო? ანუ რეალურად ჩვენ ხო არ ვიყავით წარმოდგენილი სამიტზე. სამიტი არის სახელმწიფოს მეთაურების შეკრება. ამ სამიტზე ჩვენ რო ყოლოდა დღეს ეროვნული ხელისუფლება, თუნდაც იყოს სხვა პარტიის და ოპოზიციაში ვიყო, მაგრამ ეროვნული ხელისუფლება იყოფილიყო, ხო? ხარდამხარ უკრაინის გვერდზე მიიღებდა, რა თქმა უნდა, ზუსტად იგივე პაკეტს. პირიქით საქართველოს შემთხვევაში უფრო მარტივი იქნებოდა ამ გადაწყვეტილების მიღება, სწორედ იმიტომ, რომ ამ წუთას ოკუპირებული არის ჩვენი ტერიტორიები. ამოგდების გარდა იგივე დახმარებას და უსაფრთხოების გარანტიებს, რაც უკრაინამ მიიღო? ამაზე უნდა იმუშავა სწორედ საქართველოს ხელისუფლება. საქართველოს ხელისუფლების გზავნილი რა არის? ნახეთ, ღარიბაშვილი ჩავიდა გლობსექსზე, გამოაცხადა, რომ ხო, უკრაინაში ომია, იმიტომ რომ ნატოში უნდა გაწევრიანება და მე ჩემ ქვეყანაში ომი არ მინდა. ანუ რა თქვა, რომ ერთი რუსული პროპაგანდა გააჟღერა და მეორე განაცხადა, რომ ესე იგი თურმე ის მოიაზრებს, საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომელიც ფიქრობს, რომ რუსეთთან ომი რო არ ქონდეს, რეალურად უნდა უარი თქვას ნატოზე და ევროკავშირზე. ამას ხო ქართული ოცნება არ ამბობს,
ხალხს არ ეუბნება, იმიტომ რომ ეშინია საზოგადოებრივი რეაგირების, თორე სინამდვილეში ხო ეს არის მათი წამსი და მოусმინეთ ყურადღებით კობახიძის გუშინდელ გზავნილებს პირველ არხზე. როდესაც მან პირდაპირ თქვა, დიაკარში დგომა ეს არის უსაფრთხოების ჩვენთვის გამოწვევა, ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ეცნობა თუ არ ჩამოვაშორეთ ხელისუფლებას, შემდეგი ეტაპი არის უკვე ღიად ნეიტრალიტეტზე საუბარი. და რეალობა ხო სხვა არის. რეალობა ხო ის არის, რომ რუსეთის სამეზობლოში წარმოიდგინეთ ჩვენ როგორი გეოპოლიტიკური ცვლილების წინაშე ვართ, რომ ფინეთმა ჩათვალა აუცილებლად, რომ ნატოში გაწევრიანება არის აუცილებელი იმისთვის, რომ შვიდობა შეინარჩუნოს და რუსეთისგან იყოს უსაფრთხოდ. როდესაც წლების მანძილზე მე მახსოვს, რომ ბევრი სკეპტიკოსი, ვინც ნატოს გაფართოვებას სკეპტიკურად უყურებდა, ჩვენ გვეუბნებოდა, რომ რატო არ განიხილავთ ფინეთის ასე ვთქვათ მოდელს, ხო, რომ გაწევრიანდით ევროკავშირში, მაგრამ არ გინდათ ნატო, გააძლიერეთ თქვენი თავდაცვისუნარიანობა ნატოს გარეშე და ეგრეთ წოდებული ფინეთის მოდელი იყო ხშირად საუბარი ამაზე, რომ ეგება ფინეთის მოდელს დაადგენ. აღარ არსებობს ფინეთის მოდელი. ანუ ერთადერთი უსაფრთხოების გარანტია რუსეთის სამეზობლოში ევროპის კონტინენტზე მყოფი ქვეყნისთვის ეს არის ნატოში გაწევრიანება. ამ დროს შენ ყავს თავრობა, რომელიც გეუბნება, რომ ნატოში გაწევრიანება არის თურმე ომის მიზეზი. ეს ხო არის აი ორგანიზებული პროპაგანდა, სადაც შვიდობა ომია, ომი არის შვიდობა და აი ამითი ცდილობენ საზოგადოების, მე ვიტყოდი, მოტყუებას და არ უნდა მოტყუდეს საზოგადოება და უნდა გავაანალიზოთ ჩვენ რის წინაშე ვდგავართ, ჩვენ რა გამოწვევის წინაშე. აი ოცნების წარმომადგენლები მაგალითად თალაკვაძე დღეს ამბობდა, რომ არ უნდა გაგვიკვირდეს და არ უნდა შეკშურდეს, ასე ვთქვათ, უკრაინის პრიორიტეტიზაცია ამ სამიზე, იმიტომ რომ იქ არის ომი, ნახეთ, და აქვე მერე რაღაცა პირდაპირ თუ არაპირდაპირ მიდის ხოლმე პროპაგანდისტული ხაზების შემოყვანა, რომ ჩვენ თუ ასე გავაქტიურდებოდით ნატოს მიმართულებით, ჩვენ შეიძლებოდა რუსეთის აგრესია წაგვეხალისებინა და გამოგვეწვია ომი. ამიტომ რაღაცნაირად საქართველოს მოსახლეობას ეუბნებიან, რომ ახლა ჩვენ გამოვიზამთრებთ, ეკონომიკას განვავითარებთ, აი განვითარებული ქვეყანა გავხდებით, როგორც ჩვენ დედა და ფინეთი, და მე უფრო ადვილად შევალთ, რა სიტყვით, აი ამ პასაჟზე და ამ არგუმენტზე. პირველი, მე არ ვიცი რის ხარჯზე აპირებს, ესე იგი რუსეთის ხარჯზე, ესე იგი თალაკვაძის და ქართული ოცნების მოდელით რუსეთთან ეკონომიკის მიბმა ამ ქვეყნის გაამდიდრებს საქართველოს, ესე იგი რუსეთი ჩადებს, ესე იგი ჩვენს განვითარებაში რესურსებს, გაამდიდრებს საქართველოს იმისთვის, რომ ჩვენ მერე ძალა მოვიკრიბოთ და ნატოში გავწევრიანდეთ. ნუ ახლა ეს ხო, რა ვიცი, ახლა მართლა სულელი უნდა იყო, რომ დაიჯერო, არა? რეალობა არის სხვა. რეალობა არის ის, რომ ოცნებამ გასული 10 წლის მანძილზე გამოიყენა ეს დრო ორი რაღაცისთვის. ერთი, ეს არის რუსეთის დავალებების შესრულება და რა არის ეს დავალებები, რომელიც უკვე შესრულებულია. ერთი, ეს არის რუსეთის ეკონომიკაზე ამ ქვეყნის მიბმა ამ 10 წლის მანძილზე ძალიან საგრძნობლად. მეორე, ეს არის ნატოში პროგრესის გაყინვა და გუშინ გაფორმდა ეს კრახი ნატოში ჩვენი სვლის, ანუ ჩვენ რეალურად გვითხრეს, რომ ძალიან დიდხანს გაყინულია ეს საკითხი ქართული ოცნების დამსახურებით და რუსული დავალება არის ეს შესრულებული. მესამე რუსული დავალება, ეს არის ცხადია, ქვეყანაში აი ეს ციხის შექმნა დემოკრატიული თვალსაზრისით, იმიტომ რომ დემოკრატიისთვის გამოწვევების შექმნა ნიშნავს იმას, რომ შენ ვერანაირ ნატოში და ვერანაირ ევროკავშირში ვიღებე. და რუსეთის გავლენების გაზრდა, ხო, მათ შორის იმ გზით, რომ ჩვენ აი როგორი მოცემულობა გვაქვს, ხო, ქვეყნიდან წელიწადში მიდის 80,000 ქართველი საცხოვრებლად, სამუდამოდ საზღვარგარეთ და 100,000 რუსი ჩამოდის. რუსეთის დავალებებს ასრულებს ნაბიჯ-ნაბიჯ ქართული ოცნება. ამიტომ ეს ყველაფერი, რასაც ისინი ლაპარაკობენ, ეს არის უბრალოდ ხალხის მოსატყუებლად, ვისაც არ აქვს საკმარისი, ან ჩვენ, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ჩვენც ვერ უხსნით საკმარისად ადამიანებს, იმიტომ რომ შეიძლება
ჩვენ გონია რომ ძალიან გასაგებია რასაკეთებს ქართული ოცნება, მაგრამ როგორც ჩანს საზოგადოების ნაწილისთვის არ არის გასაგები. სალომე, მე თვალში მომხვდა ქართული ოცნების გააქტიურება ნატოს თემაზე, რომელიც ბოლო პერიოდში საერთოდ აღარ ახსენებდა რეალურად ნატოს და აი ამ სამიტის წინაც და აი პარალელურადაც რაღაც აქტიურობენ, განცხადებებს აკეთებენ, როგორც ჩანს ჩათვალეს, რომ ეს პროპაგანდისტულად ეს თემა რაღაცნაირად სარფიანია და გამოსაყენებელი. გვახსოვს პაპუაშვილის გრძელი წერილი, მე ყველაზე ძალიან მომეწონა მაინც ზარქუას განცხადებები, რომ გამოიჩინე ვაშკაცობაო, ნატოს რო უთხრა და მიგვიღეო და აი დღეს ძალიან ემოციური იყო მამუკამდინარაძე პარლამენტის ხდომაზე. მე უკრაინაზე ასე გულ ატკიებული არ მინახავს მამუკამდინარაძე. ძალიან ნაწყენი იყო, რომ რატო არ მიიწვიეს უკრაინა ნატოში. მეტყობა ზელენსკის გუშინდელი განცხადების შტაბეშლების ქვეშ იყო ამ დროს ზელენსკიმ დღეს ბოლოს თქვა, რომ კარგი რაღაცები მიგვაქვსო სახშიო. ну карги იქნებოდა მიწვევა, მაგრამ ძალიან კარგი შედეგით მივდივართ სახშიო, მაგრამ მამუკამდინარაძე რაღაცნაირად დროშიაც და ამას თუ რაღაცნაირად ვეღარ შეიცვალა ეს ყველაფერი და ძალიან აღშფოთებული იყო, რომ უკრაინის მოქალაქეებზე გულატკიებული, რომ მოდი პირდაპირ თქვათ სამწუხაროდ ჩვენი შრომა თავის გადადება და თავგანწირვა სათანადოდ არ ფასდება და ისიც თქვათ, რომ არც უკრაინას არ დაუფასდაო. ანუ რაღაცა ახალი პროპაგანდისტული ანტინატო ხაზი შეიძლება ველოდეთ, თუ უბრალოდ ეშინოდათ, რომ ახლა შეიძლებოდა რაღაცები მოხვედროდათ ცოტა ერთი ორი წავალ განცხადება და თავი თადარიგი დაიჭირეს და თავი დაიჭირეს. ეს ხო ქართული ოცნება ხო? უნდა ვთქვა, რომ ძალიან კარგად დაგეგმილი კლოუნადით, იმიტომ რომ ეს არ არის კლოუნადა, რომელიც ვიღაც დინარაძის და ყობახიძის თავში იხარშება, მათ ყავთ კლოუნადის ასე ვთქვა დამდგმელები. და ამ კლოუნადით ატყუებენ ქართულ ხალხს 10 წელიწადია და თვითონ ბიტკოინებზე და სხვა სქემებით შეულობენ მილიარდებს, ხო? ამისთვის უნდა ხელისუფლება ქართულ ოცნებას ერთი რუსული დავალებების შესასრულებლად, მეორე ფულის საშონელად. ეხლა რეალურად რა ხდება? ჩვენ ხო გვესმის, რომ ამ სამიტებზე გადაწყვეტილებები კი არის, რა თქმა უნდა, გამონაკლისის შემთხვევები, როდესაც ბოლო წუთში სამიტზე რაღაცა ფუნდამენტურად შეიძლება შეიცვალოს უშუალოდ ლიდერების ასე ვთქვათ ჩართულობით, მაგრამ დიდწილად წინასწარ არის შეთანხმებული გადაწყვეტილებები, ხო? ანუ იქ შენ რო ჩადიხარ, იცი უკვე შენ ქვეყანასთან დაკავშირებით რას გეტყვიან. რა თქმა უნდა, ქართულმა ოცნებამ მათ შორის იცოდა რა ასე ვთქვათ მოლოდინებიც იყო, არაფერი არ ემუქრებოდათ. ანუ ყველამ იცოდა, რომ იცოდნენ ზუსტად, რო ვერ მიიღებდნენ ვერაფერს ამ სამიტზე, გარდა იმისა, რომ კიდევ ერთხელ უკან უნდა ძალიან გასაგებად თქვათ, რომ ჩვენ უკან დავიწიეთ. წინ კი არ წავსულართ, არც ადგილზე არ გავართ, უკან დავიწიეთ. ეს ხომ მათ იცოდნენ, რომ ეს იყო გადაწყვეტილება და როცა იცი, როგორც ევროკავშირზე საუბრობდნენ ძალიან დიდი პათოსით, რომ შევიტანთ განაცხადს 2024-ში, 2020-ში გვახსოვს მათ საარჩევნო დაპირება, აღოთ მე აღმოჩნდა, რომ უცებრო დაგდნენ ფაქტის წინაშე, რომ მართლაც უნდა შეეტანათ განაცხადი. მერე აღმოჩნდა, რომ არის ხან ომის დაწყებას ხოვენ და ხან რას ხოვენ, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღონ და რა ტყუილები ისაუბრონ. ანუ ეს არის მათი ორმაგი თამაში. ხალხს ეტყვიან, რომ გვინდა ნატო, გვინდა, მაგრამ თუ იციან ზუსტად, რომ ნატო სამიტი იმით დასრულდება, იმ შედეგით, რითაც დასრულდა, რატო არ თქვას ზარქუამ, რა მნიშვნელობა აქვს ზარქუას, ვინმე პასუხს მოთხოვს თუ რა? ანუ გამოვა და იტყვის, რომ გვინდა, აი არ ეყო ვაშკაცობა ნატოს, ხო ხედავდა? ანუ ჩვენ ყველა სტანდარტს ვაკმაყოფილებთ უკვე, ეს განცხადებები კეთდებოდა, ნუ უბრალოდ ნატოს არ აქვს პოლიტიკური ნება და ვაშკაცობა. ხო, ანუ ეს ხო გვესმის, ხა ქართული ოცნება ამას ამბობს ევროკავშირზე. დაუწერა ევროკავშირმა შეფასება შუალედური, რომ 12 პირობიდან მარტო 3 გაქვს შესრულებულიო და ყობახიძე გამოდის და იზახის 12-ივე შევასრულეთო. ანუ ეს საკუთარი თავის ქება, დიდება და ხალხის მოტყუება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ხა საზოგადოების უმრავლესობა ნინო არ იცის, ხო? ხან რატო უნდა იცოდეს დეტალები, არ ვიცი, ნატო საქართველოს სამოქმედო გეგმის ან ევროკავშირის მოთხოვნებში რა იგულისხმება. ამიტომ ქართული ოცნება ცდილობს რომ მოატყუოს პირველ რიგში ის ხალხი, ვინც მათ კიდე აძლევს ხმას, იმიტომ რომ ძალიან რთულია ფსიქოლოგიურად. მე აი ხშირად ვფიქრობ, რომ იმ ადამიანებისთვის, ვინც ქართულ ოცნებას მხარს უჭერს, მუშაობს ქართულ ოცნებაზე, ხო, ამ ხელისუფლებას ემსახურება, ძალიან რთულია გადასახარშად, რომ შენ
თქვა, რომ უბრალოდ კორუმპირებულ ხელისუფლებას კი არ ემსახურები, უბრალოდ სუთ ხელისუფლებას, არაეფექტიანს, არარეფორმატორს, არამედ ოკუპანტის სახელმწიფოს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლის სამსახურში ხარ, ხო? ეს რთული გადასახარშია და იმიტომ აქვს ესეთი ისტერიკა ქართულოცნებას და ფიზიკური, არ ვიცი, ცემით და განადგურებით ემუქრება, ვინც მათ ეტყვის, რომ რუსები ხართ, იმიტომ რომ რუსები არიან სინამდვილეში. ეთნიკურად რუსები კი არ არიან, არიან ქართული წარმომავლობის საოკუპაციო რეჟიმი, რუსეთის მოკავშირე. ამიტომ არის, რომ დიახ, თქვენ კითხეთ, იქნება თუ არა პროპაგანდა დატოს წინააღმდეგ. იქნება აუცილებლად, თუ ეს ხელისუფლება არ შევცვალეთ, იმიტომ რომ სხვა არანაირი გამოსავალი ამ ხელისუფლებას არ აქვს, იმიტომ რომ ესეთი არის რუსეთის დაკვეთა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე გააძლიერდება ის პროპაგანდაც, რომ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის დათმობას გთხოვენ, ომის დაწყებას ხო გთხოვდნენ, ხო დაემატება ამას ტერიტორიული მთლიანობის, ასე ვთქვათ, დაკავშირება ნატოსთან როგორც საფრთხის. ეს არის რუსული პროპაგანდისტული ხაზი. აი ნახეთ, რასაც რუსეთი აკეთებს წლების მანძილზე, რომ ძილი გამოუთხაროს ჩვენი ქვეყნის დასავლურ მომავალს, აი ყველაფერი შეგიძლია რომ გაანალიზო და ნახო, რომ ქართული ოცნება იგივეს აკეთებს. შეიძლება ოდნავ სხვა ხერხებით, მაგრამ შინაარსობრივად ეს არის ერთი და იგივე, იმიტომ რომ ერთი და იგივე ადგილას იწერება ეს სამოქმედო გეგმა, ეს მესეჯები, ეს გზავნილები და ქართული ოცნება 20-24 წელს თუ არ დასრულდა ქართული ოცნება, მე შემიძლია სრული პასუხისგებლობით ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ამის შემდეგ უკვე ეს იქნება ღიად ანტიდასავლური, ასე ვთქვა, დასრულდება ჩვენი 30 წლიანი მოგზაურობა დასავლეთისკენ, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოსი. მე ამაში ღმათ ვარ დარწმუნებული. ეს ყველაფერი ბევრწილად არის დამოკიდებული და პრინციპში ოპოზიციაც ამას აღიარებს, რომ უკრაინაში რა მოხდება, იმაზე არის ბევრად დამოკიდებული, როდის და რა ფორმით დამარცხდება რუსეთი და როგორი იქნება დამარცხებული რუსეთი. არ შესაძლოა იმაზე მეტ იმედებს ვამყარებთ უკრაინაში განვითარებულ მოვლენებზე, ვიდრე უნდა ვამყარებდეთ და ეს შეიძლება რაღაცნაირად გვადუნებს. თქვენ რა როლს ანიჭებთ იმას, რა მოხდება უკრაინაში აი დღეის მდგომარეობით და მერე უკრაინის შედეგებზე მინდა კითხოთ ნატოს სამიტიდან გამომდინარე. ნახეთ, პირველ რიგში თავის მოტყუება, რა თქმა უნდა, იმის თქმა, რომ უკრაინაში დღეს არ წყდება საქართველოს მომავალი. ხო, ამას უბრალოდ რაციონალურმა ადამიანმა თავი არ უნდა მოიტყუოს. ანუ უკრაინის გამარჯვება არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ საერთოდ გადავრჩეთ როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. მე ამას ესე ვუყურებ და შესაბამისად გაუგებარია მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის და უკრაინისთვისაც თავად საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების პოზიცია, ხო, რომელიც ძალიან აშკარად, ასე ვთქვათ, სიტყვა გამარჯვება ვერათქმევინა ვერავინ, ხო, უკრაინის გამარჯვება რო უსურვოს ამ ხელისუფლებამ. აღარ ვლაპარაკობ თავდასხმებზე და ლანძღვაზე ამ ხელისუფლების, ომში მყოფი უკრაინის ხელისუფლების. მე დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინა გაიმარჯვებს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არსებობს. იმიტომ რომ თუ უკრაინა არ გაიმარჯვებს, სამყარო როგორცაც ჩვენ მას ვიცნობთ, დასრულდება, ხო, იმიტომ რომ უკრაინაში წყდება მათ შორის თავისუფალი სამყაროს მომავალი და საერთოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, ასე ვთქვათ, შექმნილი საერთაშორისო წესრიგის ბედი, იმდენი გლობალური დამწყდება უკრაინაში, რომ არ დაუშვებს დასავლეთი უკრაინის მარცხს. რა ხდება მათი გამარჯვების შემდეგ ჩვენთან? მე არ მაქვს, ნახეთ, გეოპოლიტიკურად რა თქმა უნდა ვითარება შეიცვლება იმგვარად, რო ბელარუსის მსგავსი რეჟიმის ჩამოყალიბება, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ გაუჭირდება ქართულ ოცნებას, ანუ რუსეთი იქნება დასუსტებული, მაგრამ მეორეს მხრივ არც იმის ილუზია არ უნდა შევქმნათ საქართველოს მოქალაქეებს, რომ აი რაღაცა, ასე ვთქვათ, უკრაინა გაიმარჯვებს და ამის სიკეთე ჩვენ კალთაში ჩამოგვეყრება უბრძოლველად, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ მათ ხო ისინი ხო გადარჩენისთვის იბრძვიან. რაც უფრო კორუმპირებული არის ხელისუფლება, მით უფრო ეშინია ძალაუფლების დაკარგვის, ხო? და ეს ხელისუფლება უკვე ისეა შესული კორუფციაში, რომ მათთვის სიკვდილსიცოცხლის საქმეა ძალაუფლების შენარჩუნება. ამიტომ წავა თუ არა ქართული ოცნება ყველაფერზე, წავა. მოგვიწევს თუ არა ბრძოლა ამისთვის, მოგვიწევს, მაგრამ რა ვიცი, არჩევანი უნდა გავაკეთოთ ახლა, ანუ და
როგორც 80000 საქართველოს მოქალაქემ დაიხურა თავზე ქუდი და წავიდა ქვეყნიდან, ანუ ეს უნდა გააკეთოს იმან, ვისაც სურს დემოკრატიულ საქართველოში და თავისუფალ საქართველოში ცხოვრება, ანუ და ვიბრძოლოთ და განსაკუთრებით ახალგაზრდობამ. მე ძალიან მომეწონა დღეს ნიკა გვარამიას მოწოდება სტრასბურგიდან ახალგაზრდების მიმართ და ეს ხშირად უნდა გავიმეოროთ. ხშირად უნდა გავიმეოროთ, იმიტომ რომ გონია, რომ საფრთხე, რომლის წინაშეც არიან ჩვენი ახალგაზრდები, რომ უსამშობლო დარჩნენ, ჩვენ კარგად ვერ მიგვაქვს ჩვენს თანამოქალაქეებამდე. და უკრაინაზეც კითხავთ, იმიტომ როგორც ჩანს ქართული ოცნების პროპაგანდისტვის პროპაგანდამ ჩათვალა, რომ ხელსაყრელია ეს თემა, რომ აი უკრაინას როგორ გაუწბილა იმედები ნატომ და არ გაუკეთა მოწვევა. თუ არ ჩავთვლით ზელენსკის რაღაცა უცაბედ განცხადებას, რომელიც მან რაღაცნაირად გზაში გააკეთა, თითქოს კი არა დაწერა, რომ აი აბსურდია თუ არ მოგცემთ ახლა ჩვენ ძალიან კონკრეტულად მოწვევას, ან ვადებს არ მოგცემთ და ასე შემდეგ, არავის არ ქონია, მე მგონი, ილუზია თვითონ უკრაინელების მხრიდანაც არ იყო საუბარი იმაზე, რომ ვინმე ელოდა უკრაინისთვის კონკრეტულ მიწვევას, აი ამ სამიტზე მაინც და მაინც, ხო? არ ვიცი, თქვენ როგორ უყურებდით ამ სამიტს, რას ელოდით? ელოდით თქვენ პირადად, რომ უკრაინა მოწვევას მიიღებდა, ან იმ გადაწყვეტილებების ფონზე, რაც უკრაინასთან დაკავშირებით იქნა მიღებული, დიდი შვიდეულის დეკლარაცია და კიდე მაპის ამოგდება და კიდე ბევრი ნიუანსი, რამდენად მნიშვნელოვანი იყო აქცენტი აი მიწვევაზე? მიწვევა იყო მნიშვნელოვანი ამ სამიტზე უკრაინისთვის თქვენი აზრით, თუ აი ის, რაც უკრაინამ სახში წაიღო ამ სამიტიდან? ხო, ნახეთ, მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის რაღაცნაირად ცოტა მოკლებულია ხოლმე აზრს საუბარი, როგორ შეიძლება და ყოფილიყო. შეიძლებოდა თუ არა რამე უკეთეს ყოფილიყო, ხო, ალბათ თეორიულად შეიძლება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის, რაც წაიღო სახლში უკრაინამ, ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი, უკრაინა ფაქტიურად უკრაინას უთხრეს, რომ გაწევრიანების სტატუსის გარეშე, ანუ ისე, რომ მას არ ქვია ნატოს წევრი სახელმწიფო, უკრაინა იღებს ერთის მხრივ ფაქტიურად ადგილს გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ხო, ეს ნიშნავს, როდესაც აწიეს მასთან თანამშრომლობის ფორმატი, ხო, შეიძლება ეს ბიუროკრატიული ჟარგონია და ვიღაცას ვიღაცისთვის არაფრის თქმელია, ხო, რომ ჩამოყალიბდა საბჭო ნატოსი და უკრაინის, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ რეალურად უკრაინას მიუჩინეს ადგილი თანასწორთა შორის, ნატოს წევრებს შორის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გარღვევაა. მეორე, არც თუ ნაკლებ მნიშვნელოვანი, ეს არის ფიზიკური, ის, რაც უკრაინას ყველაზე მეტად სჭირდება დღეს, ხო? უკრაინას დღეს რა სჭირდება ყველაზე მეტად? ერთი, ეს არის შეიარაღება და არამხოლოდ შეიარაღება, არამედ წრთნა და აღჭურვა ამ შეიარაღების გამოსაყენებლად, და ეს უზარმაზარი, ასე ვთქვათ, პაკეტი მიიღო უკრაინამ. მეორე, არც თუ ნაკლებ მნიშვნელოვანია, რომ ნატომ ამ სამიტზე დაამტკიცა რუსეთისგან თავდაცვის სამოქმედო გეგმა. ხო, ანუ ფაქტიურად ნატოს თუ შევხედავთ როგორც უკრაინის ზურგს, რომელიც ზურგს უმაგრებს, ნატომ სამოქმედო გეგმა შეიმუშავა იმისთვის, რომ რუსეთი მოიგერიოს და რუსეთზე, ასე ვთქვათ, თუ საჭიროა, იერიში მიიტანოს. ეს ხდება პირველად მას შემდეგ, რაც დასრულდა საბჭოთა კავშირი და აიშალა. ესეც არის მნიშვნელოვანი გაძლიერება უკრაინის შესაძლებლობების. და რაც მთავარია ბოლოს, რომ დავაგვირგვინოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ უკრაინას უთხრეს, რომ შენ არანაირი დამატებითი ბიუროკრატიული მექანიზმების გავლა არ მოგიწევს. რეალურად, როდესაც აქტიური სამოქმედო, ასე ვთქვათ, აქტიური საომარი მოქმედებები დასრულდება, ძალიან სწრაფად შეიძლება უკრაინა სრულფასოვნად გახდეს, სრულფასოვნად უკვე ნატოს წევრი სახელმწიფო. თუმცა ასეთი შეფასებებიც არის, რომ პრინციპში ის, რაც უკრაინამ უნდა გააკეთოს მაინც, უბრალოდ მეპი არ ქვია, თორე ისე სინამდვილეში ეგ არის შინაარსობრივად, ხო? ასე არ არის?
ხო, არ არის მეგონი. სახელი არ თორემ იგივე სტანდარტების დაკმაყოფილება და შესრულება მასაც მოუწევს, ისე არავინ არ მიიღებს. ანუ მხოლოდ სახელი ფორმალური ნაბიჯი შემოკლდა და არა რეალურად გზა. აი, ესეთი მოსაზრება ხარ. არა, ჩემი აზრით ეს ქართული ოცნების პროპაგანდაა, რომელიც ცდილობს რომ მოატყუოს ხალხი, რომ თითქოს დიდი შინაარსობრივად, ნუ კობახიძეს ვინც უსმინა გუშინ მოისმინა, ხო, ბევრი ტყუილები. რომ შინაარსობრივად არაფერი განსხვავება არ არის, ძალიან დიდი განსხვავება, იმიტომ რომ ნახეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მე დისკრეციული შესაძლებლობა რომ აქ თქვენ ჩავთვალო რომ თქვენ მზად ხართ. ხო? დისკრეციული რაც ნიშნავს იმას, რომ მე არ ვარ შეზღუდული არანაირი რაღაცა სამოქმედო გეგმით, ბიუროკრატიული გრაფებით და ასე შემდეგ და შემიძლია ეხა ხვალ თქვა რომ მორჩა პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვიღებ. შესრულებული აქვს უკრაინას ყველაფერი და ვიღებ ნატოში. ძალიან დიდი განსხვავებაა, როდესაც ესეთ დისკრეციულ უფლებას აძლევს საკუთარ თავს ნატო და ძალიან დიდი განსხვავებაა იმას შორის, რაც საქართველოს შემთხვევაში თქვა, რომ არა მხოლოდ დისკრეციულ უფლებას არ აძლევს საკუთარ თავს, არამედ პირველად ჩვენი ურთიერთობების ისტორიაში პირველად წერს, რომ ბიუროკრატიული შესაბამისი მექანიზმის გამოყენების გარეშე არც კი განიხილავს შენს გაწევრიანებას, ხო? აი ნახეთ, გამარტივა გადაწყვეტილება უკრაინასთან მიმართებაში, როცა უნდა მაშინ ჩათვლის, რომ შესრულდა ვალდებულებები და მიცემს გაწევრიანების შესაძლებლობას, შენთან შეიზღუდა თავი თავისუფალი გადაწყვეტილების და თქვა ძალიან კაცრი, ასე ვთქვათ, შეფასების კრიტერიუმებით მიგიდგება და რატო? რატო კიდე ერთხელ ვიმეორებ. ნატო არის პირველ რიგში აი ევროკავშირშიც პრობლემაა რუსეთის ზეგავლენის მქონე ქვეყნების მიღება. აი რატო არის სერბეთი რო რეალურად წინ ვერ მიდის, ხო? კანდიდატის სტატუსი აქვს წლებია, ვერანაირად წინ ვერ მიდის. რატო? იმიტომ რომ ახლა მაგალითად დღეს დაასანქცირა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სერბეთის უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელი იმისთვის, რომ თანამშრომლობს რუსებთან. ანუ რუსების აგენტი ყავს სერბეთს სუსის უფროსად. გესმით? და რა თქმა უნდა, რომ სერბეთს არავინ არ მიიღებს ევროკავშირში, იმიტომ რომ რამდენ წელიც არ უნდა ერქვას კანდიდატის სტატუსი, მათ შორის ევროკავშირს აქვს სერიოზული, ასე ვთქვათ, მიმართულება უსაფრთხოების თვალსაზრისით თანამშრომლობის და რუსეთის გავლენის აგენტების მიღებას არაპირებს ევროკავშირი. მითუმეტეს ნატოს შემთხვევაში. ნატოს შემთხვევაში როგორ წარმოუდგენია ვინმეს, რომ საქართველოს დღევანდელი მდგომარეობით, როდესაც 10 წლის მანძილზე ქართულმა ოცნებამ პენეტრირების შესაძლებლობა მისცა სრულად რუსეთის შესაბამის სამსახურებს ჩვენს ქვეყანაში, როგორ შეიძლება რომ ჩვენ სწრაფად დავიძრათ ნატოში გაწევრიანებაზე? უკრაინამ გაწმინდა თავის სისტემა. მათ შორის 21 ომის დაწყების შემდეგ ამას აკეთებს ძირითადად, რომ წმენდ სისტემას რუსეთის აგენტურისგან. მანამდეც წმენდა, მაგრამ ომმა გამოავლინა, ასე ვთქვათ, ხო, იგივე ეს აგენტურა და ამ გაწმენდით არის დაკავებული. საქართველო დღეს ვინმეს ახლა გონია, რომ ჩვენი სპეცსამსახურები და ჩვენი შესაბამის სამსახურები დამოუკიდებელია? ეს ხო რუსების დაქვემდებარების ქვეშ არის გადასული. მაგრამ არავის არ უნდა იქ რუსეთს მიცეს ფაქტიურად გადამწყვეტი სიტყვა ნატოში და ევროკავშირში. რა თქმა უნდა, ამიტომ მოგცეს გითხრას შენ, რომ არა სამოქმედო გეგმის გარეშე, რაც ნიშნავს იმას, რომ კიდე მრავალი წელიწადი დაგჭირდება შენ, რომ გაწმინდო შენი სისტემა. შენ გაწევრიანების პერსპექტივა არ გექნება. ამიტომ ურავის ნუატყუებს რუსი, ნურც ერთი ირაკლი რუსი და ნურც მეორე ირაკლი რუსი, ნურც ღარიბაშვილი და ნურც ყობახიძე. რუსებს ჩააბარეს ეს ქვეყანა გასული 10 წლის მანძილზე და ამიტომ გვითხრეს ნატოში, რომ თქვენთვის ჩვენი კარი ქართველი ხალხისთვის ღია, მაგრამ დევანდელი მოცემულობი და ამ ხელისუფლების პირობებში აი ეს აღარ გამოდის გაყოფა ქართველი ხალხისთვის კარებები ღია, მაგრამ ვერ შევდივართ ეს ჩვენი გამოსასწორებელია ნინო, ამას ჩვენს ნაცნობს ვერავინ ვერ გააკეთებს. ჩვენ უნდა აღვადგინოთ ის მდგომარეობა, როდესაც გვეყონება ხელისუფლება, ყოველ შემთხვევაში შევქნათ ის მოცემულობა, როდესაც გვეყონება ხელისუფლება, რომელიც ასახავს ქართველი ხალხის ნებას და ეს ბალანსი დღეს არის დარღვეული და ამიტომ არის, რომ საქართველოს მიაქანებენ სრულიად სხვა მიმართულებით და ერთჩვენიერ დღეს ჩვენ თუ კიდევ ერთხელ ამბობ, არ გამოფხიზლდით ყველა ერთად და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ამბობ, ახალგაზრდები, ჩვენ ხვალდილას გავიღვიძებთ სრულიად სხვა რეალობაში და თავი არ უნდა მოვიტყუოთ. როდესაც მონსტრი გიპირისპირდება,
თვალების დახუჭვა და ფიქრი, რომ ეს მუსტრი გაქრება, ამას აკეთებენ ბავშვები და მე დარჩებიან შეჭმული ამ ურჩხულის მიერ და ესე არ უნდა მოვიქცეთ. თვალი უნდა დავახილოთ, შევხედოთ რეალობას. ამ ხელისუფლების შეცვლის გარეშე ამ ქვეყანას არანაირი მომავალი მით უმეტეს ნატოში და ევროკავშირში არ აქვს. იქნება ბელარუსი, ოღონდ კიდევ უფრო ღარიბი. მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.